უკვე მერვე წელია საქართველოსი სამოდელო სააგენტო კატრინის დამფუძნებლის ეკატერინე მგალობლიშვილის ორგანიზებით საერთაშორისო პროექტის ფარგლებში კონკურსი მსოფლიოს ამომავალი ვარსკვლავი ტარდება. 4-დან 9 მაისის ჩათვლით აღნიშნული ღონისძიება საქართველოში მიმდინარეობს, რომელიც პირდაპირ თუ გადატანით იმ მნიშვნელობით ძალიან მრავალფეროვანია და ის სხვადასხვა სახის აქტივობას მოიცავს. მსოფლიოს ამომავალი ვარსკვლავი წელიწადში 4-ჯერ სხვადასხვა ქვეყანას სტუმრობს. Music Box-ი ამჯერად სასტუმრო Biltmore-ში მივიდა, სადაც მოდელებმა ქართველი დიზაინერების მიერ შექმნილი ტანისამოსი მოირგეს. 4 მაისიდან 9 მაისის ჩათვლით მსოფლიოს ამომავალი ვარსკვლავი საერთაშორისო ფესტივალი ტარდება. 14 ქვეყნის წარმომადგენლები არიან, 120-მდე სტუმარი საქართველოში. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტურები და სხვადასხვა აქტივობები: ნაციონალური სამოსის ტური, მეგობრობის საღამო, ინტერვიუ ჟიურისთან. დღეს გვაქვს ფეშენ შოუ, სადაც სხვადასხვა ქვეყნის დამწყები და ცნობილი დიზაინერები წარსგებიან მაყურებლის წინაშე. ჩვენებამ ტრადიციული სახე მიიღო და განსაკუთრებულ გარემოში კიდევ უფრო მეტად განსაკუთრებული ოვაციებით ჩაიარა. ჩვენებაზე ჩვენი ყურადღება მიიქცია სააგენტო Best Models-ის მოდელებმა, რომლებმაც მოდის სახლის ESKA Collection-ის კოლექცია წარადგინეს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ხალბატონე გამგალობისთვის, დღევანდელი ლამაზი საღამოსთვის, დიდი მადლობა Best Models ასეთი ლამაზი მოდელებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს გუნდს, ჩემს მოდის სახლს, ესეთი დაუღალავი შრომისთვის და ესეთი ლამაზი კოლექციის შექმნისთვის ჩემთან ერთად. როგორც ჩვენთან საუბარში Best Models-ის დამფუძნებელმა კახი ხაბეიშვილმა აღნიშნა, სამოდელო სააგენტოს წელს საიუბილეო წელი აქვს და ის 10 წლის ხდება. ასევე გავიგეთ, რომ Best Models-ი რამდენიმე დღეში სამეგრელოს ქალაქ ზუგდიდში გამართავს კონკურსს, სადაც მისტერ და მისის ტიტულის მფლობელები სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიაში გამოვლინდებიან. ივნისის ბოლოს კი გამარჯვებულები საერთაშორისო კონკურსზე გაემგზავრებიან. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენს ტელევიზიას, უკვე მრავალი წლებია ჩემი პროექტების უცვლელი მხარდამჭერები არიან და ძალიან დიდი მადლობა მოდის სახლს ESKA Collection-ს, რომელმაც დღეს ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი ლუქები წარმოადგინა ჩემმა სააგენტომ Best Models-მა, რომელსაც საიუბილეო წელი წადი აქვს და 10 წლის ხვდებით წელს და ვიწყებთ უკვე რეგიონალურ ტურნეს. მე მინდა წარმატებები უსურო ყველა იმ ადამიანს, იმ ჩვენს პროექტებში მობრძანებულ ბავშვებს 4 წლიდან 18 წლამდე, რომლებიც მრავალი წლებია უკვე მოყვებიან და ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ეს პროექტი. ასევე მინდა რომ თქვენი გადაცემის საშუალებით დიდი მადლობა გადაუხადო ხალბატონ ეკამგალობლიშვილს დღევანდელ ესეთი ლამაზი საღამოსთვის, ესეთი რომ მთელი მსოფლიოს 20-მდე ქვეყანა იყო წარმოდგენილი, რომლებმაც ჩვენი ქართველი დიზაინერების მიერ შექმნილი სამოსი წარმოადგინეს. ძალიან დიდი მადლობა ხალბატონ სოფო კახაძეს აჭარიდან, რომ ესეთი საინტერესო მოდის სახლი აქვს მას და ესე გაალამაზა ჩემი რეგიონის ყველა მისები სხვადასხვა ქალაქებიდან. და ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ჩემს მშობლებს, რომლებიც ახლა ვიცი რომ იყურებენ, სულ რაღაც ამ დღეში ქალაქ ზუგდიდში გამართება მისტერ და მის ზუგდიდი 2022-ის ფინალური გალაშოუ, სადაც არაერთი ცნობილი ადამიანია მიწვეული და იქ ავირჩევთ უკვე გამარჯვებულებს სხვადასხვა ასაკობრივ კატეგორიებში, რომლებიც საერთაშორისო კონკურსზე გამგზავრებიან ივნისის ბოლოს. და ძალიან დიდი მადლობა Music Box-ის თელ შემოქმედებით ჯგუფს მიყვარხართ.